რა შაკირა შენ? ბიჭო, რა შაკირა, პიკეს რო ფიქრობ, მარტო ეგრევე შეჭემა, სხვა არაფერი არ არის? მოკლე და მოკლე და გრძელი. მოკლე და გრძელი. ეს ძალიან არა, ბევრი რაღაც შეიძლება მოკლე და გრძელი იყოს. ხო, მაგრამ რაღა ყველა იქ წახვედის. მოკლე და გრძელი? შაკირა. შაკირას მახსენდება პიკე. და სიმღერა შაკირას რაღაცა გრძელი მოკლე არ მახსენდება არაფერი და პიკე რო ეთქვა თვითონ. პიკეს ვიტყობ, ესე, პიკეს რო გახსენდება. არა, ერთადერთი რასაც ვფიქრობ არის ის, რომ პიკეს რო დაშორდა, შეიძლება თქვა, რომ ცოტა ხანი გაჩავდაო ძალიან სექსში, ან მოკლე ქონდაო. მაგითო, იმიტომ რომ ესეთი ქონდაო, რაღაც არ იტყოდა ეხლა და შაკირა სიმაღლეზე რო მithარი ისეთ შენ დაბალი ადამიანი მეტი ვერ წარმოიდგინე, შაკირა რო არ გეთქვა შენ ჩემმა. სიმაღლის შკალა წარმოვიდგინე დაახლოებით და რა შაკირა შენ. ბიჭო, რა შაკირა, პიკეს რო ფიქრობ, მარტო ეგრევე შეჭემა, სხვა არაფერი არ არის? ამ ფიქრია, რავი, გრძელი პიკეს, გრძელი ქონდა. ორი ვარიანტი იყო, პიკეს ან პიკეს ხო, ან კიდე რამდენი ხანი კაჩავდა სექსში. ბიჭო, მახსოვს რაღაც ეგეთი თქვა ტიპო, გააჯვა. შაკირა არის დაბალი. ბიჭო, მახსოვს რომ პიკეზე რაღაცა ეგეთი თქვა. რავი კი, მაგრამ ბიჭო, არ გეტყოდი, ეგეთ მინიშნებას. რა ბიჭო, რაღა შაკირა მითხარი შეჩემა. მოკლე, ვიცი პიპინი მარტო. პიპინი გეთქვა შეჩემა, პიპინი. და წავიდოთ იმაზე. მოკლე შენ იცი სექსი გავიგე. ჰობიტი უნდა გეთქვა. პიპინი არა, მოკლე, პიპინ მოკლე შეჩემა. აი გეთქვა 60 მეტრიანი ის, აი არა 60 მეტრიანი? აი, არ მეთქვა, ეს ხო არ მეჩვენებინათ. სირბილი, სირბილი. სად რო ხო არ მეთქვა საათი შეჩემა?